დატოვებს თუ არა თანამდებობას საქართველოს იუსტიციის მინისტრი წულუკიანი ადასტურებს, რომ ეს შესაძლოა მოხდეს თუ მისთვის პრინციპულ საკითხზე მმართველ გუნდთან შეთანხმება არ შედგა. კონკრეტულად რა საკითხს უკავშირდება უთანხმოება არ კონკრეტდება. ვოლსკი არ გამორიცხავს ეს იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებიდან პენიტენციური სამსახურის გამოყოფას უკავშირდებოდეს. მთავრობაში საკადრო ცვლილებებზე პარლამენტის თავმჯდომარე პრემიერ-მინისტრის განცხადებას ელოდება ირაკლი კობახიძის განცხადებით, ეს მამუკა ბახტაძის პრეროგატივაა. ანა ბროლაძე გვერდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში ანა გისმენთ. სულ ცოტა ხნის წინ გააკეთა იუსტიციის მინისტრმა დამატებითი კომენტარი გუშინდელი განცხადების შემდეგ. წულუკიანი ამბობს, რომ ფაქტობრივად ამოწურულია ის აზრთა სხვადასხვაობა, რომელიც გუნდში არსებობდა, თუმცა მას ამ დრომდე და ჯერ კიდევ არ დაუკონკრეტებია საკითხი, რასთან დაკავშირებით იყო ესეთი განსხვავებული დამოკიდებულება გუნდის შიგნით. მინისტრის განცხადებით დღეს ელოდება, რომ უკვე დასრულდება კონკრეტულ თემასთან დაკავშირებით კონსულტაციები, რომელიც მისი განცხადებით ჯერ კიდევ გუშინად შედგა, თუმცა მინისტრი არ ადასტურებს გავრცელებულ ინფორმაციას, რომელიც მედიაში განიხილებოდა უთანხმოების მიზეზად. წულუკიანის ინფორმაციით, მისი უკმაყოფილება არ ეხება არც მისი სამინისტროდან პენიტენციური სისტემის გამოყოფას და არც პრეზიდენტის მიერ დასახელებულ ახალ კონცეფციას, რომელიც შეწყალების კომისიის ფუნქციონირებას ეხება. მე ვფიქრობ, რომ იმ შიდა სამზარეულოს გარეთ გამოტანა, რომელიც გუშინ იყო ჩემი მხრიდან კომენტარის საგანი, არ არის საჭირო, ეს ჩემი აზრია, არ ვთვლი ამას საჭიროდ, ეს არ ეხება არც შეწყალების საკითხს, არც სასჯელახსოვრების იუსტიციასთან გაერთიანების საკითხს. ეს არის თემა, რომელზეც ჩვენ მსჯელობთ, გუშინაც საღამოს მქონდა მე პირადად დისკუსია კვლავ ამ თემაზე და აქედან გამომდინარე ვთვლი, რომ და იმედი მაქვს, რომ ეს თემა ძალიან მალე დაიხურება, იმიტომ რომ ხვალ უკვე მე ვგეგმავ, რომ ქალბატონ საქართველოს პრეზიდენტს დელეგაციის წევრის სტატუსით გაუწიო დახმარება ერევანში მისი ოფიციალური ვიზიტის დროს. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ დღეს ეს თემა უნდა დასრულდეს. ანუ თქვენ თანამდებობაზე ავაგრძელებთ დისკუსიას. ბევრი სასაუბრო პრინციპში აღარაფერი დარჩა, იმიტომ რომ ერთი კვირა საკმარისი დროა იმაზე სამსჯელოთ, რომელი პოზიციაა სწორი, მაგრამ ეს არ არის ის თემები, რაც გუშინ გაჟღერდა. მე მესმის, რომ მედიის საქმეა კითხვები დასვას, მაგრამ დისკუსიობთ ქალბატონოთია. აღმასრულებელი ხელისუფლების ფარგლებში. პარლამენტის როლი არის ამ პროცესში. პარლამენტი ასე ვთქვათ, აღმასრულებელი ხელისუფლება უნდა გაერკვეს ამ ყველაფერში, თითქოს პარლამენტი არ არის. ეს არის მინისტრის უფლებამოსილებების თემა და სამინისტროს უფლებამოსილებების ფარგლებში გადასაჭრელი საკითხი, რომელზეც როგორც გუშინ უკვე ვთქვი, იყო აზრთა სხვადასხვაობა, თუმცა დისკუსიები მაძლევს იმის საფუძველს, მქონდეს იმედი, რომ ჩემი პოზიცია გაზიარებული იქნება. თუმცა ვნახოთ, როგორ განვითარდება დღეს მოვლენები. ბიზინა ივანიშვილის პოზიცია თუ იცი, აი თუ ამ პროცესში თქვათ. არ ვიცი, რადგან მასთან ამ თემაზე არ შემიწუხებია, ასე ვთქვათ, ამ თემაზე. ამაზე გუშინ უკვე მოგახსენეთ ჩემი პასუხი. თუ ხედავთ თქვენს ადგილს თუ არ იქნება გაზიარებული ეკაბესელიას გულისხმობ ახალი პოლიტიკური გუნდი? თუ კი ჩემი პოზიცია არ იქნება გაზიარებული, მე ჩემს ადგილს ხედავ მხოლოდ ერთადერთ გუნდში და მას ქვია კაკულიების გუნდი, ეს არის ჩემი მეუღლე და ჩემი შვილი. და რაც შეეხება პოლიტიკურ ადგილს, ჩემი პოლიტიკური ადგილი არის და ყოველთვის იქნება ქართულ ოცნებასთან რა პოზიციაზეც არ უნდა ვიყო. ამ დრომდე პასუხგაუცემელია კითხვა, რა არის ის საკითხი, რომელზეც საუბრისგანაც და კონკრეტებისგანაც იუსტიციის მინისტრი თავს იკავებს. მან გუშინ განაცხადა, რომ იმ შემთხვევაში თუ მისთვის პრინციპულ და ღირებულებით მნიშვნელობის საკითხზე არ იქნება აზრთა სხვადასხვაობა, მისთვის პრობლემას არ წარმოადგენს დატოვოს ის თანამდებობა, რომელსაც 2012 წლიდან ქართული ოცნების მინისტრთა კაბინეტში უცვლელად იკავებს. წულუკიანის განცხადებიდან გამომდინარე, მინისტრთა საპარლამენტო უმრავლესობის წევრები, მათ შორის ქართული ოცნების აღმასრულებელი
მდივანი კახკალაძე, მათ შორის პარლამენტის თავმჯდომარე აღნიშნავდნენ, რომ მათ არ ჰქონდათ კონკრეტული ინფორმაცია თუ რაზე საუბრობდა თეა წულუკიანი და რომ ამ საკითხზე კომენტარის და განცხადებების და განმარტებების გაკეთება არის პრემიერ-მინისტრის პრეროგატივა. რაც შეეხება თავად თეა წულუკიანის მნიშვნელობას გუნდისთვის, ისინი ხაზგასმით აღნიშნავდნენ, რომ აუცილებელია თეა წულუკიანის როგორც გუნდის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წევრის შენარჩუნება. დღეს დასახელდა ასევე ერთ-ერთი მიზეზი, იცით რომ შესაძლოა იუსტიციის მინისტრის განცხადება უკავშირდებოდეს მისი სამინისტროდან ახლახან შეერთებული პენიტენციური სამსახურის კვლავ გამოყოფას, თუმცა როგორც კომენტარიდან მოისმინა მაყურებელმა, იუსტიციის მინისტრმა ეს საკითხი გამორიცხა. საკადრო ცვლილებები მთავრობაში არის პრემიერ-მინისტრის პრეროგატივა, შესაბამისად ჩვენ პირველ რიგში უნდა მოусმინოთ, რა თქმა უნდა, პრემიერ-მინისტრს ამ საკითხთან დაკავშირებით ჯერჯერობით ჩვენ არ ქონია ამაზე საუბრის საშუალება, თუმცა მოხდეს დღეებში აუცილებლად გვექნება საუბარი ამ თემაზე. თეა წულუკიანი არის ჩვენი გუნდის ძალიან ღირებული წევრი, ის არის მინისტრი 2012 წლიდან, შესაბამისად ბუნებრივია ჩვენი ვალდია მას მოусმინოთ. ეს იყო ერთიანი რეფორმის შემადგენელი ნაწილი, როგორც მოგეხსენებათ, ორჯერ იქნა მიღებული სხვადასხვა დროს გადაწყვეტილება სამინისტროების გამსხვილების თაობაზე, ეს იყო ერთიანი კონცეფციის შემადგენელი ნაწილი. ამის საფუძველზე მივიღეთ გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, ნებისმიერ დროს ჩვენ შეიძლება დავაკვირდეთ პროცესებს სამინისტროებში და შეიძლება გარკვეული გადაწყვეტილებები გადაისინჯოს. ნახოთ, ამაზეც უნდა გქონდეს ჩვენ კონსულტაციები მთავრობასთან ერთად. ასეთი კონსულტაციების საფუძველზე თუ გაერკვა, რომ რაიმე რეორგანიზაცია არის დამატებით საჭირო მთავრობაში, ამაზე ვიმსჯელებთ მთავრობა და პარლამენტი. თემასთან დაკავშირებით ჩვენ არ აგვაქვს ინფორმაცია პარლამენტთან არ ქონია ეს საკითხზე წინააღმდეგობა და მე ვფიქრობ, რომ მთავრობის წევრები მეტ დეტალებს მოგახსენებენ ამასთან დაკავშირებით. იუსტიციის სამინისტროსგან პენიტენციური სამსახურის გამოყოფას შეეხება დავა. თქვენი ინფორმაციით არ არის, ეს არის ინფორმაციით, რომელიც ვრცელდება. ამასთან დაკავშირებით. არ ვიცი, ვერ გეტყვით, გამიჭირდება ხო მთავრობაში. არ ვიცი, პირველად მთავრობის თემა ალბათ მე გამიჭირდება, არ ვიცი. თეა 2011 წლიდან რაც პარტია ქართული ოცნება შეიქმნა, ჯერ კოალიცია იყო, ერთად მოვდივართ, ერთად გამოვიარეთ ის მძიმე დღეები, თვეები და აღარ დაუბრუნდები ხო, ყველას კარგად გახსოვს რა იყო და რა მდგომარეობა იყო. არის ჩვენი თანამებრძოლი და თუ ის ამ გადაწყვეტილებას მიიღებს, მე ძალიან გული დამწყდება, თუმცა ვფიქრობ, არის იმის რესურსი, რომ ასეთი ადამიანები შენარჩუნებული იყოს გუნდში. თეა წულუკიანმა, რომელიც ქართული ოცნების მინისტრთა კაბინეტის უცვლელი და ყველაზე სტაჟიანი წევრია, გუშინ განაცხადა, რომ 5-6 დღის წინ გუნდში გაჩნდა საკითხი, რომელთან დაკავშირებითაც მას განსხვავებული მოსაზრება აქვს და თუ არ მოხერხდება ამ საკითხზე კონსენსუსის მიღწევა და მისი პოზიცია არ იქნება გაზიარებული, ის გვერდზე გაიწევა. მას როგორც მოისმინეთ, ამ დრომდე არ დაუკონკრეტებია რა თემაზე იყო საუბარი და აზრთა სხვადასხვაობა, თუმცა მის მიერ დასახელებული თარიღიდან გამომდინარე, გაჩნდა ერთ-ერთი ვერსია ასევე, რომ ეს თარიღი ემთხვევა 6 მარტს პრეზიდენტის პარლამენტში მოხსენებას, სადაც სალომე ზურაბიშვილმა მათ შორის ისაუბრა შეწყალების ახალ კონცეფციაზე. შეწყალების კომისია შესაძლოა გადავიდეს იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებაში, თუმცა პრეზიდენტს კონსტიტუციით გარანტირებული ეს უფლება დარჩება და საბოლოო გადაწყვეტილება მისი მისაღები იქნება და მიყო ერთ-ერთი ვარაუდი, რომ შესაძლოა სწორედ ამას უკავშირდებოდეს თეა წულუკიანის უკმაყოფილება, თუმცა თქვენ მოისმინეთ განმარტება, რომ თეა წულუკიანმა ამ საკითხზე აზრთა სხვადასხვაობა გამორიცხა. საინტერესოა უკვე რა განმარტებები გაკეთდება მთავრობის ხელმძღვანელისგან. მამუკა ბახტაძის მთავრობის ხდომა 2 საათზე არის დღეს ჩანიშნული. ის ტრადიციულად ჟურნალისტების შეკითხვებს პასუხობს ხდომის დაწყებამდე და საინტერესოა უკვე როგორ შეფასებებს მოვისმენთ მისგან, ასევე რა თემაზე გაკეთება და რა განცხადებები გაკეთება უშუალოდ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, სადაც დღეს პირველ საათზე ტრადიციული პრესკონფერენცია არის ჩანიშნული პრესპიკერის და მოვისმენთ ასევე პრეზიდენტის პოზიცია შეწყალებასთან დაკავშირებით. ველოდებით სახელმწიფოს პირველი პირების განცხადებებს ანა ბროლაძე გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. მადლობა ანა.